ავერსი, ჯანსაღი ცხოვრების წესის მხარდამჭერი და მუდამ სპორტსმენების გვერდში მდგომი კომპანია. პირველი ნაბიჯები ავერსმა სპორტსმენების მხარდასაჭერად 2009 წელს გადადგა. მაშინ როცა ქვეყნის ლიდერმა კომპანიამ საქართველოს ეროვნული ოლიმპიური ნაკრების წევრებთან მემორანდუმი გააფორმა. მემორანდუმის ფარგლებში 2009 წლიდან დღემდე ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის სპორტსმენებმა სრულიად უფასოდ მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სამედიცინო მომსახურებით ისარგებლეს და 745,135 ლარის ღირებულების მედიკამენტები მიიღეს. დღეს ავერსის საქველმოქმედო ფონდმა და ავერსის კლინიკამ საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტთან დადებული მემორანდუმი განაახლა. კომპანია ავერსმა შემდეგ წელზე გააფორმა მრავალი წლის წინ დაწყებული ურთიერთობა მემორანდუმის სახით საქართველოს ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტთან, რაც გულისხმობს როგორც მოქმედი სპორტსმენების, ასევე ვეტერანი სპორტსმენების დახმარებას უფასოდ ავერსის კლინიკაში ყველანაირი სამედიცინო მომსახურებით და ყველა დანიშნული მედიკამენტის უფასოდ გადაცემას. ჩვენ ჩვენის მხრივ ის ღვრჩება ქართველ სპორტსმენებს ვუსურვოთ ჯანმრთელობა, ის რომ ექიმი და წამალი არასდროს დაჭირვებოდეთ. თუმცა თუ ეს ყველაფერი მაინც გარდაუვალ აუცილებლობად იქცა, ავერსი მათ გვერდითაა, კვალიფიციური კადრებითა და მაღალხარისხიანი პროდუქციით. პროექტს ვანხორციელებთ 2009 წლიდან და ავერსის საქველმოქმედო საქმიანობაში ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო პროექტია, ვინაიდან ჩვენ ვეხმარებით როგორც მოქმედ სპორტსმენებს, რაც გარკვეულ წვლილს აძლევს, რომ მათ მიაღწიონ სპორტულ წარმატებებს, ასევე ვეტერან სპორტსმენებს, რომელთა დახმარებაც განსაკუთრებით სასიამოვნო და სასიხარულოა ჩვენთვის. ის ვეტერანი, რომელიც მოდის ავერსის კლინიკაში, გრძნობს როგორც საკუთარ სახლში და ძალიან კმაყოფილები არიან. მაგრამ მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ავერსის კლინიკას, ბატონ პატა კურტანიძეს, რომელმაც ეს მემორანდუმი კიდევ მეცამეტე ჯერ გააფორმა და მეც უკვე ვიღებ ამ წლების მანძილზე ამ მემორანდუმის გაფორმებაში და ყველა კმაყოფილი არის და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ბატონ პატას, წარმატებები ვუსურვო კლინიკას და წარმატებები ვუსურვო ჩვენ სპორტს, რომელიც ოლიმპიურ თამაშებზე მიიღებს მონაწილეობას ივლისში ტოკიოს თამაშებზე. ეს არის უმნიშვნელოვანესი ვეტერანი სპორტსმენებისთვის, ოლიმპიური ჩემპიონებისთვის და მე მინდა კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა გადავუხადო მთელი ავერსის შემადგენლობას, იქ რომ შევდივართ, თითოეული ადამიანი დაწყებული კარიდან და დამთავრებული ექიმამდე დამკვებია და უღრმესი მადლობა მათ ამისთვის. თავის მხრივ ქართული სპორტის ამომავალი თუ უკვე კაშკაშა ვარსკვლავები ავერსის ამაქსა და მხარდაჭერას ერთი ასად დაგვიბრუნებენ ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს, თითოეულ ავერსელს, მათ, ვისთვისაც საერთაშორისო ასპარეზობაზე ქართული დროშის აფრიალება და ქართული ჰიმნის მოსმენა, ვისთვისაც სპორტსმენები, დიახ, გმირები არიან. ჩემი.